კი ბატონო. სად არის გოლდები? კი, ეს მინდა ძალიან ბევრი. ხო, რამდენი 75 ლარი მიეცით ამ ბიჭს. შატილი წაიღე ხო კაცო, წაიღე, ხო არის ეს. რა, ეგენის გამომგვიტან, მაგასაც არ არის პრობლემა ეს. შატილი, ნუ პრატი და ყვედილი. ეგენი რომელ მაღაზიებში აქვს შევარდე და სულ ეს რა 5 ლარი. შატილები ვერ ვარ. შესული იყავი არის. რა, რამდენი მეტი მე არ ვიცი. 7 8 ლაში ბიჭები ეგ არის 120 ხო? ხო, 12 წელი არ არის. სულ არ გამოტან, რა ხო იცი შენ. ადამიანებისგან მოდის, ვინც გეუგლებოდათ, მაშინ დაეცა. ამიტომ გაზრაში რომ არ შეხვდა. მომისმინე ეხა მორჩი ჩემი დედას მეთქი გაინძერით მეთქი მინიმუმ 500 ლარი ეხლა დღეს გვჭირდება. გაიგე? აი ძმა დელისია რა ვიცი. გავდივარ ჩემი უკვე ვიცი მონაყარი მაქვს რა ვიცი რაღაცები ჩემი დედა ეს კიდე ყალ გადადით რომელ უბანშიც გინდათ გააჯერეთ აქ სად არის ჩემი კაი წავედი. კი დღეს უეჭველი 500 ლარი გვინდა უეჭველი. აი გეუბნები აი ყაჩაღობა რო დაგვჭირდეს ეგ 500 ლარი უეჭველი გვინდა. ჩემი დედა თუ არ გადავხიო ჯობია შევიდეს თორე ან მიდი ბიჭო. ეგრე უდგან ძმა. ჩემი დედა უეჭველ უყურე. ერთ მეტრში დგანან ბიჭო მიდი მეთქი ჩემი დედა არ გააფუჭე. მე ვიყო დედა თუ აი იმენა აი იმენა ფეხები არ დავალეწი. პირდაპირ ალტას წინ ვდგავარ ეხლა ავტობუსი მოგაჩენთ. გაკეტილია ხელებით მაჩვენეს სიქსი. გადმოდით გზაზე და მალე დაჯექით მანქანაში, მალე. კაი, კაი. ბიჭო რატო მე? რას ძმა არ იყო მაგის საშუალება. რა არ იყო ბიჭო, სხვები შემოვიდნენ და მიიღეს, ხო? ყველა ნუ მაძლევთ იმედებს, ჩემი დედა ცოტა დრო რაჩა მეთქი გაინძერით მეთქი.